მოგესალმებით, ძირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. მოსაუბრით გადაცემა ისევ და ისევ გრძელდება. დღეს უმრავ ყავს არჩეული არტისტი ბექა ჩოფლიანი, რომელსაც ბექა კუნდალინის სახელით იცნობენ, თუმცა კიდე არის მეორე ნიმიტა სასცენო ფსევდონიმი, ხო? ესე ახალი პროექტი არის. ახალი პროექტი. თუმცა ამ ყველაფერზე სადაც მოგვიანებით, მაგრამ მანამდე გეტყვით, რომ ჩვენი ხავი ყოფებით რეივენს ბარში, რისთვის მასმედლობისთვის მადლობას ვუხდით. ბექა, მადლობა, რომ დრო გამონახე მას. მადლობა, მოგესალმები. მიხარია, რომ მოგვეცა საშუალება და გვაქვს შეხრო ვისაუბროთ, გავიცნოთ ერთმანეთი, გაგიცნოს უფრო ბევრმა ადამიანმა, მსმენელმა, მაყურებელმა და მოკლედ ჩვენ მოვისმენთ სიმღერა, რომელსაც ქვია ის ვინც, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული შენი შემოქმედებიდან, რომელიც მე ძალიან მომწონს, რაღა დაგიმელო და სანამ გადავალთ იმ სიმღერაზე, რომელიც უკვე ექსკლუზივი იქნება ჩვენს გადაცემაში, მანამდე მინდა, რომ ის ვინცზე ვისაუბროთ, როგორ შეიქმნა, რატო დაიწყო. ვიცი, რომ დიდი ხნის სიმღერა არის, რომელიც ახლახანს გაჟღერდა. კი ბატონო, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მადლობა შე. მიესალმებით თქვენს მენელს. ის ვინც გახდა ესეთი საფირმო, კუნდალინის საფირმო სიმღერა, რომელმაც მოიპოვა ესეთი პოპულარობა და დღეს ორი წელია უკვე ნიმიტა მაგ პროექტი, მაგრამ რატომღაც ჯერ კიდევ კუნდალინით მისნობენ ამ სიმღერას. ფორტულია ამ სიმღერის სიყვარულის გამო. Ну თვითონ ეს სიმღერა დაიწერა უკვე ალბათ 10 წელია, 10 წელი გავიდა თუ არ ვცდები დაახლოებით. როგორც ვარქო შენაბობდი 2014 წელი იყო, როგორც მახსოვს. კიდე ეს იყო რაღაცნაირი ის შეჯამება, მთელი რაღაცა ჩემი გამოცდილების, ემოციების და ყველაფერი მოკლედ ჩავდი რაღაცნაირად ამ სიმღერაში და ეს დიდი მუხტი და ემოცია ჩანს ალბათ ამათ. თვითონ სიმღერაში. როგორ ფიქრობ, როგორი ალბათ ძალიან სასიამოვნო მომენტი არის და მნიშვნელოვანი ალბათ ნებისმიერი შემოქმედის, ვინც ძალიან გულწრფელად უდგება თავის შემოქმედებას და ძალიან ფაქიზად ეკიდება აი თავის საკეთებელს, მაშინ როდესაც უკვე დაგროვილი აქვს, გარკვეული მარაგი აქვს, გამოცდილება აქვს, რაღაცა შეძენილი აქვს. იცი რა გულს ხო ბევრს უჭირს, მოქცეულია თავისივე აი ამ რაღაც რეგლამენტირებული მასში, იმიტომ რომ იცის რომ ესე იცნობენ, უკვე რაღაცა სიახლის შეიძლება შეეშინდეს. მოკლედ ინტელექტუალურად ძალიან ტვირთავს თავის შემოქმედებას და თავისივე თავში არის მოქცეული რაღაცნაირად. მაგრამ იმის გამოყენება, რომ აი ეს ყველაფერი დაგროვდა და ეხლა უკვე ეს გააკეთო ისეთი ფორმით, რომ ეს მისაღები იყოს ხვებისთვისაც, გასაგები იყოს თან შენი შემოქმედებითი, ისიც იგრძნობოდეს, თან კომერციულიც უნდა იყოს, თან რაღაცა გასაგები იყოს, ეს არის ძალიან რთული ამის ერთად თავმოყრა. კი ბატონო. გესმის ხო? ანუ არტისტები, რომლებიც რაღაცას მიაღწევენ, მე რაღაც თითქოს აღარ მიდის მათი შემოქმედება ისე, როგორც აქამდე მიდიოდა, იმიტომ რომ მანამდე იგრძნობა ენთუზიაზმი, იგრძნობა სტიმული, იმპულსი, დრაივი, რაღაცა ისეთი ცოცხლები არიან. უფრო გამიღწეული შემდეგ, უკვე რასაც აკეთებენ თითქოს, სახელი შვება უფრო მეტს, ვიდრე პროდუქტი. კი ბატონო. საერთოდ გონია, რომ ადამიანი ასე ვთქვათ, ჩერდება იქ სადაც ასე ვთქვათ, განვითარებას წყვეტს. ეს არის პირველი რა, თუ ის ანუ შემეცნებით ძებებში არ არის, თუნდაც უშუალოდ მუსიკაში მიღწევებს, ეს აუცილებლად პარალელურად უნდას რომელდეს იმაზე, რომ ვითარდებოდეს როგორც მუსიკოსი, თუ არა და სადღაც ის აუცილებლად დაამთავრებს, აუცილებლად დატრიალდება ის წრეზე. ისედაც ანუ მუსიკოსობა ჩემთვის ეს რაც წლები გავიდა, მას მე ესეთი ხელშესახება და სანახი გახდა, რომ პირდაპირ არის დაკავშირებული ადამიანის პიროვნულ ზრდასთან, ხო? ეს პირდაპირ შენი ემოციის დიაპაზონი, შენი ცნობიერების დიაპაზონი, ეს არის ის, რაც შენგან გამოდის უკვე ბგერების სახით, შინაარსების სახით და ეს აისახება უკვე მუსიკაში.
ასე რომ ეს არ არის რაღაცა მუსიკა ვისწავლე და მე შემიძლია მუსიკა ვაკეთო. მუსიკა დაუსრულებელი სფეროა, იმ გაგებით რომ მუდმივად შეიძლება განვითარდე, როგორც ადამიანი უნდა ვითარდებოდეს მუდმივად, ასე მუსიკა მუსიკაში უნდა ვითარდებოდეს მუდმივად. ეს არის ალბათ რაღაცნაირი რეცეპტი ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. იმისთვის რომ ადამიანებმა სადღაც ეს ენთუზიაზმი არ გაუქრეთ და ხო არ განელდეს არ ხო იმიტომ რომ ერთი და იგივე სკეთებით იღლება, იმიტომ რომ აქ თავარია რომ თვითონ შეიცვალოს კი ადამიანი როგორც ეს სიმღერა რომელიც ახლა უნდა მოისმინოს ტელემაყურებელმა და რადიო მსმენელმაც და ეს იქნება ექსკლუზივი ჩვენს ეთერში ისწორს მაგულას ხდით ამ შესახებ პატარა ისტორია როგვითხრა სიმღერა დაიწერა ძალიან სპონტანურად. თვითონ მე მქონდა რაღაცნაირად მზა მუსიკა, რომელზეც აბსოლუტურად შემთხვევით ძალიან ნიჭიერი მუსიკოსი ნოა, ეს არის დუეტი ეს სიმღერა. აი ეს სპონტანურად დაადო თავისი ვოკალი და ძალიან მოუხდა, გადავწყვიტეთ რომ გავიკეთებინა სიმღერა. და ნუ რაღაცნაირად ესე კოლაბორაცია შედგა მარტივად. ძალიან იმიტას ერთ-ერთი პირველი არის. არა, ნიმიტას პროექტი რო დავიწყე თავიდან გავაკეთეთ მე და ერეკლემ ერთობლივად სიმღერები და დავიწყე მე რამდენიმე ალბათ 4-5 სიმღერა მაქვს ჯერჯერობით. ახალი პროექტია, თუმცა ვამზადებ რო ალბომის სახე მივცემ ყველაფერს და მე ყველა პლატფორმაზე პრინციპში არის ხელმისაწვდომი. ჯერჯერობით YouTube-ზე არის მარტო მის ხელმისაწვდომი, თუმცა ალბომთან ერთად სხვადასხვა პლატფორმაზე დაიდება უკვე. ჩვენი გარაჩეულები მე მინდა წარმატებები გისურვო. ალბომი დიდი. იმედი მაქვს რომ ბათუმშიც ხშირად მოგიწევს ჩამოსვლა, ჩვენ აქ მოგიწევს ალბათ ჩემი მოსმენა ლაივებზეც და გისურვებ ბევრ კონცერტს ულევ შემოქმედებით ენერგიას. ჩილს ყველაფერს საუკეთესო ეს. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა. ნახვამდის ჩვენ შევხვდებით ისევ ერთმანეთს როცა შევხვდებით. არ ვიცი, ვერ მივხვდი როდის უნდა შევხვდები. ამ კამერას მოდიდა უბრალოდ შაბათს. შაბათს არის ნახევარს. გემშვიდობები ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს შაბათს 9-ის ნახევარს. კარგი ბრძანდებით. Sashimelo